gamar ceva tăcăniu. Მანამდე არ ვფიქრი ამერიკელი წერილის ან საუცხოო ნაწარმოების ტრანსპლანტაცია ქართულ ნიადაგზე. მაგრამ შექმნილ ვითარებაში უარის თმაგა უჭირდა და ხელი მიჰყვა მეტად რთულ საქმეს. რის გამოც უპირველესად მადიალას ხობს ამერიკელ მწერალს, ხოლო თქვენ კი ძვირფასო მეგობრებო შეწნარებასა და მოგიერებას. იესა დადგა რეჟისორმა წარმოდგენით გავბურნოთ დედამიწა და თავი გავყოთ მეორე მხარეს. ჩვენ დავინახავ ამერიკის ერთ შვანხის ძილს მიტანებულ პატარა ქალაქს. ებიჯო, დავინახეთ ხო? ყველა ნავეწარი კარგი. დავბრუნდეთ სამშობლოში. ასეთივე პატარა ქალაქში. ეს ჩვენი პატარა ქალაქი მდებარეობს ლიხსიქეთ, მდინარე რიონის პირას, რომლის პოეტური ეპითეტია სავარდო, სამაისი. სისხლის ვარსკვლავი გაქრება, მოდი ერთი გავერკვეთ ქალაქის გეოგრაფიაში, რომ მომავალში ვიცოდეთ სად რა მდებარეობს და ვინ საით მიემგზავრება. ეგრე სერის უკარა ქედის გასწვრივ ბაღის კიდია. აი ასე უწოდებდნენ ტროტუარს, თვით ბაღს კი ბულვარს. გარდნენ დახავსებული ხალხი კი ბულვარს. ამბავი საუკეთესოდ რომ უკვე დიდი ხნის წინად გავლო, რა რა ხსოვ ჩადრების ხეივნებს, ახსოვ პოეტი, ახსოვ პოეტის ეტში შეკმული სტუდენტები, სუნამოთი დანამული მარაოებიც კი ახსოვ, აბა ქველმოქმედებითი ლატარეები, ჟარი ბავშვთათვის ნაძვის ხის ფული შესაგროვებლად. ახლა ხანდახან თუ ჩაივლის ერთობსებდიანი ქალბატონი იანგაროზა,
Krásné mas patí ptala da nám. Ann bat a píska maška moc hobby. Udro da jolac a solisa komisios direktoris krivi. A tel darges, la fielse. A otra salami soda, la trevisibra. Ere, eklaris kvit, nagemi sachlevi da nudam žams, gitaris sevdiani presa isoda. Venachemi da tvoje vulkalakši, nachevari mosachlevo vam trali. Meore nachevari, hello from trali. A na tabiriki. Orebi kučevši sam uraz glečna. Glebi, ram ramobi. Idan tesi, kalakis kučevi gada dio dena se, mogele se. Tijaci bile teba, lobio ga dio ga. Sinindi, zbela kveli. Šilev se da Šekspir se zbela na hleva. Senosne bi protovar se da se irdov den upadat sitvemi gratusi, keniosi, Barsaki. Sam da činkevis, čijamajevis, marčijelevis. Sam da trom hođava metulukčes, ori gulijams. Da srijala gudija se, da peuli, cini dan. Okroti sav se tasi, kalak s moji lida kasi ušišla. Ava? A da mi je nepšori sulti, jer to baj se ti horogocaj, kačevi spirovčes. Ten bulvar sú čajmi. A takže, katolíku je tesi zdažanú sa urad daj na hlas. I na vydal už pripadol sa šoris. Aj fyzio sa na komisár je čuva. A je rabin mám. Protovar zem súku patrom čamo jara. Synagoga mošas. A keď ký kamčeni stíde boli sa čukali tarnu vidgeva. Mňate sa úplnia gás, kutché da blaguli, eran da cheuli monasteri, sam ked lieneda, a bovan. A keče idleva, tamar metis sa plavici kot. A mi zvojideli buchnari, i sa všmia. Sa caga tendeva, kertikos, unči dan da pri ugoraze, Bylo sa sa plovo. Tada zbare u orak dam s trema urebel stáčný bare guli tam izda u nic varmi co ale guli. Ram deni adam jen cari da mou sloši. Ram deni dřil pasi a čtyri sa u dam odmín malaj. Ram deni si pali. Oc neba ram. A pjeva skot. Nego brevo tuki mu nebli je tki vili mi vake netkojen zgulep smogo nebe. Pa pjeva skot. Sruli ukteva ga gada rotijat ši. Jaru di Saramoda, ar mjece, a u neblije kao smo hrvom sel nas. A jegede? Ink vizirši, a daram dinare, dap ne urinom ga lorde vahodne. Caurove čveni olorele, jablonske, minicke, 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 Sejky, poďak, poďak, poľak, poľak, poľak. Sáma sa, čem bude sa stáť na rejtárka, či viera, kde je sejčva, dokonc veľmi na bytle na čoveš, sa kartoroš. A ja keby, kaši gada, kde boli vnik zi Sadburia, Sadburze, mat a bebia, palančiva ziskali, kabzarov tebrze, lama za čemoč tomu mohašum sarstili. Mat a bebia, Thank you.
აი სადმე ვთქვათ არის შირომი ნახადენ ატიოსნების ეტალონს თევდორეზე უკეთეს ვერ შეინახა სანამ ალმასი ჰქონდა თევდორე მეშუშე და უჯინდა და ზონას აიღებდა პიდროს გადაიწერდა ღმერთო გამიმართლეო გადასერავდა შუშას ჩასვამ ახლა ალმასი ჩამოართეს ზედა რამე მოეშალა წმინდანების აერია ასე ეზო ეზო დაწანწალის თუ სადმე შუშა იშოვა და იშუშა ვთქვათ თქვენი ფანჯრის ზომას დაემთხვა ხომ კარგი თუ არა და წავა ასეთ ემდორე ნაცნობი ქუჩით დაღმართდა უკვე კაი გამარჯობა თევდორე ვაჯე შუშე ამ ბოლო დროს უნდა დააკვდა ამიტომ ასე უაზროთ რომ იცინის და ყველაფერზე რომ აი გამარჯობა ბაზონო თეთორე. უ! ბატონ დიმიტრის ვახლავარ 12 ჩელოზე. როგორ ძანდები? ბატონო, როგორ ძანდები? კი ბატონო, ვიყავი ფიჯოში ბატონო. იმართი თქვენი მარაჩი ბატონო. გავჩიჩეს ბატონ დიმიტრი, დედაურად და მამაურად. ბატონ დიმიტრი, ფიჯე მარილია ძერეთო. ვინოს არ გეკარო? ხადა და ნამდვილად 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 ნამ
კატო, გაბრიელი პიჩკოფას მაგდანა, ვიცად, ხნები და თუი აკწავ. იმას რაღაც იგეთი და ვიცი რომ გვიძახ, იცოდე ჩამოვა და წყალდაგა წყალდე და ადექი ვიცო, ადექი დროზე, თენგიზი.
მოხდარებო, უნდა უხრა რამე გიორგის. როგორ მეხმარებო? ეგერე ვოროშილოვის ქუჩაზე მდებოდა ბაზრიდან რომ მოგიოდი, ჩამომარხმენდა ჩანთას. რა არის ახლა მაგისტრის შეშის დაშიხვა? მე არ გავსწრები ბატონო ვიცი. მაწები გაცია. თვითონ ვერ უნდა მიწე. რა? შენ ჩემთვის არაფერი არ მიყვარდა. გამიგამითარია. უზრდებიან იარმა. მაგრამ ძალიან გამოიცვალა ბიჭი. სარკისი მისი არ ჩაიგდის რომ არ ჩაიხებს. შარვალის უმუდამ ჩავარდნაზე რომ ხოდა ახლა ბატონო შიქოვანივით გულზეადე. მე სისველე თან დაუწუდა რომ გელაპარაკება. კიდევ სულ სხვა რამეზე ფიქრობს. ქალაქურის მეტი კი არაფერი აინტერესებს. მე თამონკალი 15:15 ესენი არ ამბიდა. თამონი! თამონი! გიორგი! გიორგი! ჩამოვა დიმალ. ხო ჩამოვედი, ჩამოვედი. Darling, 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 darling
ჩაშიე თუ კაბა გამოჭრა. გაიგება სადაა თამასის მიჩკები სადა? მე სტანის მე თუფედესია ხო? გიორგის ხოლა. ერთოქს დილი და ნიჭიერო. ერთი კი არა, ამ ბოლო დროს ძალიან დიდხანს და ღრმად უყურებს თავისავს სარკეში. გუში გიორგი როგორც იქნა მოუტანა კადრი კინოფილმიდან, რომელზედაც ფრანჩესკა გალია გამოსახული. მარა გაიგეთება სადაა თამასის ვიტიჩკები სადა? სამი მანეთი მისცა გიორგიმ კინომექანიკოსის შეგირსა, ხა ქალბატონმა ნინომ ამ ფრანჩესკას კაბის მიხედვით უნდა შეკეროს კაბა. აი დავითი რომ პარაშუტის აბრეშუმი დააჯილდოვეს სამსახურში, აი დაჭრის. Thank you.
Thank you.
ამბულ აკორდეონს. გრასლოპო. შეგაწუხა ფოგიორ. და კაი. გაახმო ბაბი მაგისმა. გაჩემ მამაშენ. გაახმო, გაახმო კი არო. მე გული ხარმე ოჯახში ერთი ისო. ძალიან მოწონს შენი გიორგის სიმღერა. შეცდები რა მე? აო, ხდები რა მე? მოდიარ, მოდი ხარ ისრა. მოდიარ. მოდიარ სკოლიდან ერთად. ისეთი ლაბადები, ისეთი ჟანგები. ისე ხდებიან ერთმანეთზე და დაიმზები. და რა, შენი ბიჭი უკეთესია, გენაცვალები, შენი შვილი აღმოჩნდა. რა მაგალითს ეს რა უნდა შეიძლება პატარები არიან, მე მაგას ყოლავდა და ამბობდა. Арчилс рахлар, арчилс. Ამირა, ამირა. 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 ამ
ზია ვიდი ვიდი გადი რა ზია ვაღე რა აკომდინარე რომლითაც სხვადასხვა არ მქონდა ხტები ამოსულ აბა დეიჯერებს იმ რა პატარა მდინარეზე ხარჯავს კი კუკუტი გადავა ორი წინა ფიდან არაში ორი სასანთო გიგებს მეტი უხმაურია ბანო სოფლიო პოეზიაში მიდე რა კონტინენტებზე გადაჭიმულ 1000 კილომეტრი ამ მდინარეზე ო როულევა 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 ეგარ სამი მუშო ფურნეს რომ ეუწოდებ ბანო რა მეერები არა მოცადინა შვენიერი ფურმეა რა სწორედ ეგად კი იყო არ კონავდება ხამის გასაჭიროებლად რა ჩახლა ისკრიდა გახუნული ცხოვრება ეგარ მოშო შე ყველაზე ბედნიერო უბედურთა შორის Арто შედა უბრალო არდების ამ. ნუ დააყარე. მარილს ჭრილობაზე ნუ დააყარე. ეს იმფერი თემა ჩემოდუსია. ლია, ყვანო ბონდო. ეს საერთოდ როგორ სიტყვიანი იყო დრონი სამაყოფე შემდეგ შემდეგ ისტორიის თავლებმა და ლეგის უკმართობამ ჩამოაშორა ეს ჩვენი პატარა ქალაქი ამ ცხოვრების არტერია იქენ გაქცია ესე იგი ძალიან ცუდად განათებული გუნდი ძალიან იმდან იქნეს იმდან სანამ ვერ გუმნიშნელო დასახელება პროვინცია თუ გადავახციე გავიწებულ კუთხეს რომელსაც რუკებზე დავაუნიშნავ ბოლონა და ისევ ისენია როგორც სხვადასხვა დასახლებულ პუნქტ და ეს მეცერება მე მე მეკვი მაგრამ ბოსოვარ პონდო ხარ ვორმაგი პროვინცია ვარ ჩვენ ვორმაგი და ნაირა გამბარტე მოგერა ევროპის А, аси. Аш. Формат провинციათ მივახციეთ ჩვენ 3000 წლის პრობლემა ცივილიზაციის კარიჭესთან. თემა ღარიმინათეს სამივით შევწოფთ კარის რიყოში და იქა ჩამოვჭედით იქვე პროგრესის შესაძლებლთან ყველას ადამიანებს მიერ მიტოვებულები გამოხურებული ცხოვრები. დაკუსული თვალები. გამოხურებული ანგრეული ხიდებით გაცარცული ეკლესი კარგი ჩუბა კარგი იუმორი და ბლაგული ტანჯლი რომელსაც ის გაშოუტრია რომ გამორჩა ჩვენი ბებერიკული და ეს უკანასკნელი სიცხრის ფათები რა სიცხრელა კარგი ჩუბა კარგი კარგი გამე ჩუბა გამე კუშ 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 მე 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 არ გამის მამა შეკეთებულა ა შაფსიაში შე აი მამულა ივერია მარტო იყავ და აი გამოჩნდა შენ ზადერგან ფონტო ხარ თუ ფერტო ხარ ძლიერ დაგულიან აი ეს რიტორიკა მეგობრებო ეს 7 მაისია წესით როცეულის ყავით უნდა გაიქცეს ვერვეკაში გადიან წიგნი ნესტან და რეჩისა საყვარელ სათანა მიწერილი პირველი ბედით უნდა დასწიფული და მიჯდროვა გონია ჯობ საყვარელ საუჩვენო საქმე ამასობაში გაფრთხილების გამოსულა ბავშვები სამში ბრუნდებიან პირველ კლასელები ტროტუარით უფროსები კი ჩანთებს ესვლიან უპატრონო ტყემალს ჩილინგაროვის საპონჩიკესთან ნეკა გამოდი რა დღეს ერთად იმეს ადგილი გვაშინია დედა დაგვიდი საფრთხე მოვალო კარგი
მარი კაროკი თუ ჯანეთ მაგრამ აი რა მაგა ხათია ხარ და უნდა წელში გაწოდი ხან მუდგავ სვანივით მეტრიდან აფიჭებს არის ცუდად დაფნა როგორ მოგია ხათია მაგა ხარ და უნდა მინოვიდის მამას კანფედებს მაგრამ დაბერდება ეს და
ჩემი შვილი ლამაზი იქნება დედა აბარა. ანუ მათ პოიც. შენ ისეთი ბები არ ყავდა იმის ფასი იმერეთში იყო დედა. ბები არ მიგები ხები ჩემთან ბები. ძველი ხულიგნური წარწერები. ამ 2000-იან წარწერებსა და დევანდელ წარწერებს შორის, რომლებსაც ჩვენ ხვდებით ღობეებზე, რა ვიცი, წინკარში, ლიფტებში, არავითარი განსხვავება. იულიუს, მლიუს, იუნი, უდრის, სიყვარულს. აი, უკვდავი ფორმულა სიცოცხლის. ხედავ პატარებს? განათებული ფანჯრები როგორ მოკლია?
მოსავალი გაატარა ქვეში და მესამეს გავუღო პირი. აგარი ხარ სახლების სახურავების გავაჩნდა. პირველ მოქმედებას ჩვენ პირობითად უწოდებ ყოველდღიური ცხოვრება. მეორეს უნდა უწოდოთ
სიყვარული. ხოლო რას უწოდებ მესამეს? ამას თავად. საერთოდ ადამიანთა უმრავლესობა უნდება ქორწინდება, ერთნება ოჯახურ საქმიანობაში. ამხრივ ჩვენი ქალაქიც არაფერი განსხვავდება, ჩვენ შეიძლება ვუყვართ ქორწინება. მაშასე, დღეს 7 ივნისია. სკოლებში უკანასკნელი გამოცდის დღე. რა ეჩქარება ამ ჩვენ ახალგაზრდებს უღელში გაფთ. საპირველია პირდაპირ. ერთი სული აქვს როგორ ეს ბოლო გამოცდა ჩააბარო. ჩააბარებენ თუ არა, მარტო ისუდებ თავში. ითხოვო ქალია, გაკახო. როზე, მიტო, მიტო. როზე, როზე, დაბიანდა. როზე, როზე. ო, მოშე. შიშობე. ა? ო, არ მოსულა. შატკარი. ხოლმე მომეხარია, ხა? არიხნებ ეს 27. და რა, რა, თქვენი მოსაწონი ვერ აღარ არის. მიჩო. გაშრობა. გაშრობა ტირის, გაშრობა ტირის. ნენ, დავედი. დავედი. დიმიტრი. შემიჭი. მომბალო არ დაგავწოს. ო, მომბალო, დაიმახსოვე. Когда хлопета и себе на балаке. А прям пара. აბა მე დავაჩქო და სკორცილში. მაგაი 23 მაგნიტი. მაგრილო ეგერდ ბოთს ვარენილის. თუ გნებავ სახლიდან მოვიდა. ბელა! ია. მე ფაგვარი ვარ, ბელა. ია. და უგონები მოხები მეოცე საუკუნეში და რა ადრინდელ ფეოდალურ ხანაში ნატურალურ აგებინს. Дмитрий Алавицис. Шашал. О, пойди. Пойди. Да, вы их было, аж что-нибудь.
მეც უმეტურება დავეღოთ ეხლა პატარა გააფიჭადე ყველა ამას ასეთი მოთამაში არჩილ გამრეკების შემდეგ აკოლი იდე ხოსტობა ხალ ყველა გაგიშებული როგორ ანებებს გიორგი თავს კალაბურს ვიღაც გოგოს გულისთვის ვიღაც გოგოს გულისთვის ვიღაც გოგოს გულისთვის შეყვარულია შეიძლება არის თემი აბარა ამაზე ბეჭი ამაზე დიტი ამაზე ამაღლებული გზნობა მეფე ყველა გზნობა და ჯორის ეს ხოლო პუჩინის ეს ხოლო ჯაკომო პუჩინი ახსოვს მარონისა და ტეკრიეს უბედი მეოთხე სკოლასთან დავინახავდი, ვიდრე ამ ხელა კაც გული მივდიოდა. უხარები ბანკის მიხდება. საბლაოდან პირდაპირ სავანთოში წავდივარ. ასთან აპროჩ. მე, როდეს უკვე 6 წლის ასაკში აბანოს თავიდან ორმაგი სარკოთი ხდებოდი რიონში ასე არ არა. ხოლმე რა დავინახავ. Я тенги. Шенсин зис сиყვარულის ძღვენ. ნატახსა. პროფილების გამომჭრელი შარახვეტია, რომელიც უსიმწვილო გიყურებს თვალებში და გულს თვალს. დიშო ცეცხლე, ცეცხლე თუნდაც გაჭიტონე, არჩილ გამრეკლებს დაყოდე რა დაფიტოა ბიჭო მე სიყვარულ მარარტო. მე მილის ფერის პოლე, უჩინის თაყვანი. რა დაგიტოვა მე სიყვარულ Selda, bu da bana Ayşe. Şen gibi diyor. Biraz kokuz kulis kuşa. Sonra diyor. მაგრამ რა აქვს გასაპარსი? ასე არ განსაკუთრებით. ნახმა ხართულარე გავდე ჩემი ცოლი თანახმავარ. ნახმა ხართულარე გავდე. ახლა ვინო მითარი მე უნდა ესწავლიბაზო. კერაპუნზე ყურები რომ აღაციები. რაც მაგის კაშმესად ის გადამწე შე რო კისლოვსკიდან შემოუტანე. ახლა ვინო მითარი და? შე ვერ შევრიგი ამას ხო?
როგორ ბატონო, ჩემი პატარა გიორგი გუში კონვასავით რომ გავახვევდი და ატვაში ჩავაწვედი. ნუ თუ იმ ხელა გაიზარდა რომ დღეს თავის ოჯახს. არა, შენ ერთი ეს ამიცელი. მაგათ რამდენი რამე მოუვა ცხოვრებაში ეს ჩვენი საქმე აღარ იქნება. რა ვიცი, ნიტო ეთყობა ასე დაუწესებია ღმერთს რომ ყოველმა სულიერმა წყვილად უნდა იაროს. მარტოა ბუნება ასე წინააღმდეგება. ისიბა! ჩამოასული დიდო. ჯადებითი შლანგი ერთობა შლანგი. შლანგი. ნინო, სად არის ეს შლანგი? ძრებით ლაპარაკი. საინტერესოა, რაზე ლაპარაკობთ მე და შენ ამბეცა? რაზე უნდა ვილაპარაკოთ მე და შენ იტო? რომ აგერ მოფლიმტირა ალბათ გაწინდება. იაშა იაბნოსკი მშლაპაიტი და ფეტრის. მე და შენ სალაპარაკო არაფერი მოხდეს, მაგრამ ჩვენ ვახერხეთ. ვახერხეთ ესენი იტო? მე უკაცრავ ხოლმე ვარის უბრალო. აია. გესმით თამუნი დავიჭი. სულ ის სალამი საბოგადოება, სალამი ყველას. თუმცაში გიორგი ალავიძე სამუდამოდ კარგავს თავისუფლებას. სიდამი თავისუფლებას. გადავიბრენ ეზოს და ვიხილავს აწოლს. ნიტო, გესმის? კი. გესმის, რატომ მასალია გუთხარი რამე? გუთხარი რამე? გიორგი, ჩაიჭი კალოში. კალოშების კაცი ვარ მე. მამა უთხარი რა. გიორგი, დაუჭერე დედას. გიორგი, რომ ჩვენ სახლში. კეთილი ინებე დაემოჭინდე სახლის წესს. რომ მიხარ ახლა საბმით. ეგე ქალბატონ ფერმა სულაც არ უნდა შენი ახლა. რატომ არ უნდა? ვაფშე იგი განი ჩაი და ტრადიცია. ა? რომელი ხარ? მე ვარ დედაქალაქო გიორგი. ა? ისინა. გამარჯობა. შემოდი შვილო, მაგრამ ერთი წუთი. შენ ხო ვიცი ჩემი დავითი როგორი მწოდნია მადაწესები და როგორი იცავს მან? ხოდა შვილო, ჩემ დავით არის სიამოვნება ერთო კორტინებამდე თქვენი შეხვედრა. თუ ხელი მეუბნებდა სწორედ ამ მისწრებ ბეჭქუმში შემოჭა ეს უძველესი ქართული წესი, რომლის მიხედვით თურმე ამ სიდედაფრის ურთიერთობა კატეგორიულად აკრძალულია ქორწინებამდე. ამაზე წერდა გუშინ 3 საათამდე ნაშრომს და არ დამგუყოლია. ხო, ვიცი, დედაკეთო, გუშინ 3 საათამდე ნუ თქვენს მაგარაში. აი, ძია დავითი ამბობს, რომ ასეთი წესი მხოლოდ ბეჭქუმში შემოჭა და ისიც სადაც მიკროებული ბეჭქუმში და კარგი რომ ყოფილიყო და სხვაგანა შემოჭეობდა და ბეჭქუმში იმით შემოქცია და ლეჩგუმში კინის დაზარგაულია. კინის ზარი, პირველი მტერი, ყოველივე წესის ადათისა და მე არ მეშინია ამისი თქმა. ნამუსისაც კი. ამის ნათელმაგალითად აგე რა სამტრედია გამოგადგება. დავით, დავით. ზიადა, მაინც რა აზრია ამათ. ხება, გიორგი. ჩვენ ამბე. რამდენ ხაობას ჯეროდა ამადაც. რა იქნება და ჩვენ თუ დავუჭირეთ? აიც აი ვითხოვ ჩვენს ხოლო ნაშრომს ჟურნალში და მაშინ მიხვდები თუ რა მნიშვნელობა და იმ პატარა წეს რომელი შემოგჭა ლეჩხუმის სამიოდე მივარდი სოფელში. კარგი დავით ეხლა, კარგი. შვილო, შენ ამათ არ გისალოს მე? არა, დედაკეთო. მე ეხო მოდი აგერთან სანდიჩებს დავითან ერთად. ისაუზმეთ პატრონო, მე დავ ნესას გავხდი, ხაქა გამომდის. მოდი როზე დავით, როზე, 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 როზე. ძიადა, აი,
ფიქრობ და ვერ გამიგე. ასაკიო რამდენი სამზადისი, ამდენი ხორხოცი. უბრალოდ უნდა ხდებოდეს ყველაფერი. შვიდ. შვილო გიორგი. როგორ გონია? შენამდე რამდენ მაგაც უფიქრია ასე? მათ შორის შენს მონაბოლჩებს. რას ამბობ ბიჭო, რა დამავიწყებ თუნდაც მე და შენი ქეთევანი ხელს რომ ვაძებდი. გახსოვ ქეთო? მერცი ყურადღება. ხო. მე თქვი იმ დაუვიწყარ დღეს მე. ეს უკვე ვეღავე უცამერა გეძავცენია. არის რაღაც იდუმად იმ გაუთავებელ ფუს ფუსსა და საქმიანობაში რომლითაც გამოირჩევა ქორწინების დღე ყველა სხვა დანარჩენი დღეებისგან. რაც გეტყვი ესე რახან კამათია? კამათი იყოს. ქორწინება ჩემო გიორგი როგორც საზოგადო ინსტიტუტი უთო დაწესებულია ვისმიერ, გულია ვისმიერ. ალე ვისმიერ, ალე ვისმიერ. აბა დააკვირდი რა საბრალო. რა საწო დავია ამაკაცი ამ დღეს. როგორ გავსის, ავად მყოფ ჩიც ან სველ გადას. შენ რა გონდა ეს სამო კაბონაგის წარმოა? ეს დღე ხალებისა. ყველაფერი გადადის მათ ხელში და მოჩილება მათ. ხალება ეს ძალიან კარგად იციან და ამიტომ ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის რომ მარკუჟი რომელშიაც მოქცეულია მამაკაცი დაინახოს ხე რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა. მიეც ეს ამ საზოგადო ფაქტს რაც შეიძლება საზეიმ ოხასიათში. ეს ჭირდება და ერსახურება მომავალს, ქალებმა ეს მშვენივრად იციან და ამიტომ ვერანაირი ძალა მათ აი ამ შანსს ხელიდან ვერ გააგდებს. გიორგი, გახსოვდეს, რომ ქორწინება ეს უმშვენიერესი დღესასწაულია ადამიანის ცხოვრებაში. დემახსოვრებს, დედა. რაღაც მომეშენი წერი. სუხელი, სუხელი ქვიან დამენა. ფიქრო. შენზე, ნესტანზე, მომავალზე. ხოდა? ახლა მე შენ უნდა გირჩიო ის, რაც ცხოვრებულმა მამაც შენმა მირჩია ქორწინების წინადადებაზე. მოდი Молодия! Резиды. Георгий, это вообще другой. А макарство? А витан вы куда и по ожахшу спросу? Это? Другой руда. А вы лапка, сачу бюкс? Рцану рай. Умнишь, но это уазлось. Магали. ეა ვოკალში მოდი წავალე ხო? შენ უნდა წან რომ დაუდგას ბედრო წვიმას. წვიმათ ვერ მოდის? რა მნიშვნელობა აქვს ყველაფერს? მოიფიქრე რა მეამარი. ყველა ის დაჟუბებს. ნესტანი თუ არ შეგრულებს ეს ძალებს. მაშინ შენ რა საგეთო? გიორგი, შენ გერნი და მოდ გადიხარ სახლიდან როგორ მოხმობ. ალი მაშინვე მიხვდება რომ რაღაც დააშავა. ის ძეიქნება ის. ოჯახში გამოჩნდება თავი და დამყარდება სიყვარული, სიამკვიდრობა და ღინავის კეთება. ალა, კიდე გიორგი ალბათ არ უნდა ეცოდეს, დაასოდეს რამდენი გამჭი ბეში ფული. მადლობ ზიადავით, მაგრამ მე მგონი ვერ შემძლებ ამ ჩევების შესრულებას. არ მეგობა ძალა.
ვერც მე შევძელი შვილო. შემესრულები ნაი ხონებული მამაში მისწევა დარიგები და მიტომა რომ ცხოვრობ მე და ჩემი ქეთევანი აზია. მოუწოდებსი ამ დროს. ნესტანი მოდიდე. ჩქარადადი დედასახლში არ გეწყინოს გენაცვალი. არ შეიძლება. ხო. შენ მე როგორც ხომ არ გახსოვს იმდე შუბულზე კიდე უფრო ძველი არ არის. რომელი საშესრულება არ არის ციტატული. რომელი ბატონო, რომელი? გაიხსენეთ, როგორები იყავით სიკმაწვილეში. გაიხსენეთ, როგორი იგრძენით პირველად თქვენი მომავალი ბედის დანახვაზე გულის ფანცხალი როგორ დაეხედებოდით ქუჩაში, ელოდებოდით მას, გაახვიძეთ იძინებული და არა დავიწყებული გრძნობები. გაიხვიძეთ, გაახვიძეთ. მერე მოგეხებით შუა. ახლა ნესტანი და გიორგი თქვენი თხოვნით თქვენს წინაშე გაიმეორებენ ყველა. და თქვენ მოწმენი გახდებით იმისა, თუ რატომ არიან ისინი ერთმანეთისათვის შეხვდნენ. ეს გამოსცა ჩავაბალე. ნეტა, ეხლა მაინც ამბობ. ფიზიკო, აუცილებლად ამერიკე დღეს დაღამოს. კარგი, შეხვდე და ერთად გამოვიყვანოთ ტრიგონომეტრია. ჩაურად მეცები. იცი რა იყო ჩემო კიოსი. მე პირადად სულელ არ მესიმპათიონება შენი ესეთი გარდაცვალება. იცი მე ფრიში მკვლელი ვარ და სიმართლე უკეთ. შენ ძალიან გამოიცო. გამოიცვალე? შენში მე სულელ სხვა ადამიანს ხედავ. რაში შემოჩნია ვინ მითხრა? კიდე გოგოებმა და ყველა ამათა. იმდენი ხანია ის ნუ შეუძლებელია რაიმე გამომეპარო. შენ ახლა კალათბურთის მეტი არაფერი აღარ გაინტერესებს. არა ვერ გამომიგინე მეტროში თანამედროვე ახალგაზრდა. თავის ინტერესები კალათბურთი შემოფარო. ნაში მე ამაზე პრობლემაა გიორგი. ისტორიული ნანგრევები ჩამორჩენილი და დახმარება ექსკურსია. ნესტა. რომელი ერთი? შენი, მარტო ბურთი გაი. ხო, ბურთი მაინდა. ხო, და შენ? გოგოები იმასაც ამბობენ, ცხვირსებს და კუდი ყავარძი აქვს დადებული. ხო. საგან ქალაქის ნაკრებში ჩაკეცე ზაბოლოს მეგობრებს ზევიდან უყურებ. არა, რა თქმა უნდა, შენ ამ უსიამოვნო სიტყვებს არავინ არ გეტყვის გიორგი. მაგრამ მე ვსარგებლობ ჩვენი ძველი მეგობრო. და თავისუფლებას ვაძლევ სიმართლეს. დავხნა ესეთი. ნესტა. მადლობ რომ სიმართლე მითხრა. მე ვერ მომშენ. მე კომშენის თანაჭიანი არ. ალბათ ძნელია ესე მოიცე რომ ყველაფერი კარგად გამოდის. მაგ ძავსო მამაკაც შეიძლება იყოს სულ ყოფილი. სხვაგვარად მე არ წარმომიდგენია მამაკაც. არა, როგორ შეუძლია ადამიანს იყოს სრულიად უნაფ. არის ალბათ შეუძლებელი. არის არაფერი არ. მერე ამაში შეუძლებელი და წარმოუდგენელია. აი გაიწერე თუნდაც мама შენი, мама შენი. აი დინარი ჩემთვის იდეალია. შეტომა შეგიძლია აიყო მართლა მაგალი. ეს და ვიცი. მე მეგონა რომ მხოლოდ ქალი შეიძლება იყოს იდეალური. იცი რა, კაცები ცუდები. მე არ ვარ იდეალური. საერთოდ ჩვენი ძმებისათვის ძალიან ძნელია ვიყოთ იდეალური. იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ ნერვიულები ვარ. საპატიენა კიოტი ყველაფერი რომ გითხარ. ეხა რომ გითხო რა დაგეუბნებოდი ამ წარეში ყოს არ. ფიქრობს და
გინდა ვარდისკალი დავდივი. ჰა? ორმაგი ნესტა. გიორგი. ოჯიგი. გიორგი, ის სულ შენ ვარდიჟე. წავედი. მაშინ ერთხელ სადა დავდივი. მეც. გამარჯობა, ძიაგულიანი. გიორგი შახტავარ. გიორგი. ნესტა. გამარჯობა, შილო. ეს ფათაშორის მამაშენი იყო დღესა. სამი ჭიქადარია. ოღონდ ჩაშულები ძაღლმა დაუყება ხომი და ისი სკოლა როდის გამოდის? ხომეში თავს გამოყოფს და გოგოებს აშენ. დაგისაშილო და. კრემსოდა. კრემსოდა. შენ სორმაკი. ძიაიულიანი დღეს მეც კრემსოდას დავლებ და 10 პონჯი. 10 რაღავია გიორგი. არის საჭირო ფულის ფამ. კარგი რა ხეშა ნათი. სპოტაშორის ექსაის ღალი ძაღლი მეც მეწვი ამასინა. დამაინტერეს ერთი რამდენ სიწონის. დავაგდე შასორზე. 1 კილო და 200 გრამი. სიგრძე 99 სანტიმეტრი. ესა თარიღდება ეგ. არ გასაჭირდება. არადა გამიფხო კიანკორა. ქალები მაგის შიში აკეთ პროდორზე ვერ აღგებოდია. კიდევ დაგისხა? ეს კრემსოდა. ორმაგი. ზიაიმიანე. პოლონელი ასტროფიზიკოსი ზიგმუნდი იაბლონსკი რა იყო თქვენი? ო, ზიგმუნდი. ზიგმუნდი არის მე არ ვიცნობ ასეკას. ისე შორის მე წარმოშობით ვარ. პოლონელთორე დედაჩემი წურწუმიას გადიყო ჩქოლა. სისხლი! ბატონელიანი! ბატონელიანი! აი, სისხლი! ბატონო! ბატონელიანი! ბატონელიან გაროსა! ჩიცრა მომივიდა. ვენერა, იოდი, იოდი, იოდი. დაბილი ხომარდი. რაღაცა მინდა ხო და ნუ მე რეალურად. აი ვთქვა, მე ჩავაბარე გეოლოგიურს. და შენ არ გადაიფიქრებ და არ ჩავაბარე პედაგოგიურს. ხომ მომწერ? უცილებლად, გიორგი, უცილებლად. მაგრამ შენ დაგავიწყდება ჩვენი ქალაქი. დაგავიწყდება ძველი მეგობრები და მათი წერილებიც ისე აღარ გაგახარებს. ისო საინტერესო პიროვნებებს ახალ ინტერესებს გაგიჩნდება სხვა პიროვნებებს. არა, ნესტა, მე არასოდეს არ დამოუწყდება ჩვენი ქალაქი. თემი ცხოვრება რატო მარტო ის დამაინტერესებს რა ხდება ჩემს ქალაქში? როგორ არიან ჩემი ძველი მეგობრები, ნესტა? მაშინ ჩვენ შევასწრებ რომ ის საინტერესო წერილები. იცი, რა ვიპი არ მინდა სპანალაქში წყობა. არ მინდა ახალი მეგობრები. მე ჩემს ქალაქში მირჩევნია, ჩემს ძველ მეგობრებთან ესა. არა, გიორგი, არ სადაც არ მინდა, რამას ფესო ვერ ტიბავ. სერიოზული საკითხი, შენ იცი რა თქვა მე ზე სტეფანცვალი. მაგოდია, ნესთან გაწყვეტი. რა კარგი დღეა დღეს და რა კარგია რომ შენ წამოიწე ჩემს ნაკლოვანებებზე საუბარი. შენ ყველაფერში მართ არ გქონდა. მე მართლაც ვეღარ ვამჩნევი ხალხს, მოუწყდი მეგობრებს. მაგრამ ერთ რამეში თუნებას მოვწე, არ დაგეთან. მართა მე არ არის ნესთან თითქოს მე შენ ვერ გამჩნდება. ჩემთვის. მე არავისე იმდეს არ ვფიქრობ, რამდენსაც ჩემს. აბა გაიხსენე, რა დაკავებული ხარ? სადა გელაპარაკო, სათნაკო ხარ? საჯაროში ძიხარ ხარ? მოხსენებას მიკრობ, შენ საკწალია ჩემთვის. ერთი კვირა პარადაჟული ქუჩა დარკევა, რატომ აღარ დაიქარ პარადაჟული ქუჩა? ადრე ხომ გიყვარდა რა? უშენ შენ და სუსანა მასწავლებელი ერთად მოდიოდით, შენ ხადა ვერ მოვედ. საერთოდ მოგეთ არის მოცული ადამიანის არსებობა. აი, ცირა და მაგარ დავიარა ბარანაში. ყური მიგდენ ესა. რატომ გადავწვიდე დავრჩე ჩვენს ხალხში? იმიტომ რომ მე თუ შენ ახე ის ვისაც გინდა უწნა მთელი შენი სიცოცხლე. ვინც შენი იდეალია. ვინც აფასებს შენში ადამიანს. ცირანის და ეს ჩემთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე გეოლოგი. შეიძლება რამაში ნამდვილად მართალია.
გადაწყვეტე. Salami di soda, la pili si fa. Thank you.
მე კინოში მგონია თავი. აბა მოწერეთ თავი. კაი, გავუჭე ეს და გავუჭე. აა, არ ხია? ახლა ვეჭ გავიდა 9 წელი. ქალაქი ძალიან გამოიცვა. ფაქტონები მოგონებებში დარჩა. 1-2 თუ ჩაივლის იაგორისა ან ჩვენი ვარლამიას. ამ ლამაზმა ტრანსპორტმა დატო ჩვენი დაგრეხილი კუზიანი ქუჩები. მათ ნაცვლად გამოჩნდა ავტომანქანები. საბანკო.
განსაკუთრებით იმრავლა სუბუქმა ატომანქანა. აჩქარდა ზეწრების კუნდობა, გახშირდა სახლების გარდა. ახალი მოდა გაჩნდა. გვარდების ნაცვლად მოდის თავზე დამსხვრეული შუშას აყოლებენ ბეტონში. სამხრივ ქალაქი მედავაინც არ გამოცა. ისევ ძველებურად მშვენიერია ჩვენი სასაფლაო გორაზე. ისევ გადაივლის მისთავზე გაზაფხულის ქაფრილი ღრუბე. ჩაუდგება მიმოზებს ზაფხულის მკურვალე მზე, აინთებავარ ზღვარეთ და ნაზი თვარე გადაავლებს სუსტივებს, მიპაროსებსა და მარმარილოს ვებს. ამოხვალ ხანდახან არ ჩამოჯდები რომელიმე ნაცნობის საფლავის ქვაზე, გახედავეგე ველდულად ლურჯ მთებს, რაჭისაკე, რომ გარბია თავღე. ხედავ ხვალს, აგებარება თვალი და ჩაიძირება იქ კოლხეთის უსასრულო სიბურჯეში. ლუც ტკბილი სევდა შემოაწყვე. ამოვაკითხავს თავის მიცვალე ლუც, შავებში ჩაცმული, ჩვენთვის ძალზე ნაცნობი, უცნობი თავი, დიდი შავი ჩანთი. თორმეტი ხაჭაპური, დვალად მოხაშული დედლი, ღვინოთი, განსვენებულს ლიმონათი უყვარდა, სიტრო. ან იქნებ კომშის მურავა მოელატრა, კოკოლი. გაიშლება დიდი ლურჯი წვირსაყოცი მწვანე მოვდე გულზე, რომ გადაჭრნია სამსობლოს და ლამაზი ქანდაკების ჩრდილში საწოთქიდა აპიროს ზეწეოდა გასვენებული. სათვალეებით დაიდება ლოდი, ვაი თუ ის, რომელიც ჩააყოლეს, გაწადა. დაბა უსათვალოდ როგორ დაინახავს საკუთს ის უმედურთაზე გაჩერილი ლამაზად გამოწვა ყოფილს. ალბატონო ვენერა, შვენიერო დარდიანო ქალო, შენ სხვა ვიცი, რომ ამ საკუთს ბარდენი ვეღარ მიირთმევს, მაგრამ რა საუცხოოა შენი სურვილი, ემსახურო მას, გაუგრძელო მას სიცოცხლეს, იყვე მას და ვერნა. აი თქვენ უსაკუთრო დარჩენი მოჩვენო წინაპრება, აი თქვენ უბედურებო თუ დადიხართ ახლა ხელგაშვებისთვის, მაგრამ ხშია და წყურია და არსაიდან შანს ჩვენი სიყვარული და მოგონება. ვინ დალეცა უბედურებო, ვინ იტყვის შესამდომად, ჩაივლის ვინმე მოცდილი სევლიანი კაცი, გაიგონებს ვარდის ბუჩკიდან განსრეცილ ხატრიან ხლას, ჩემო იმანო, შენი ჭირიმე, ერთი ჩიქადანი ვარდები ერქვასაც ცოტას. ამ და რომ ფობს, მე მაშინ მოუკრებ გული მარეთმა ადამიანს. წელხარშა მატყლიან სამდის ქვეშ წამოიდგენ, როგორ არის ის უბედური იგ სივა ალბათ ორმოში, არიქა სად არის ის ტვინი ჯუბა, ამ მაღალხელიანი სათეატრო ბოტი, ამოასხდება ჭირის უფალი გულის ფანცხანი სასაფლაოს. რა სინას ამ მოუხვია, მე სასაფლაომაც მოუხვია. ახალ სასაფლაოზე გული მომიქნება გა, ვეგერ არ იყო ერთად რომ სვანი გოგის სვანი ძეებში ეს არჩი გამრეგე გამაშკაცი და სპორტსმენ ეზე ჩამოიხჩოთ ადი სიყვარულის გულისათვის და ქრობოდო გულიენო იცო რომ მაინც მოხდებულს მიდა და ეს მატრი რმა ნაცლავი გამოსხდა და ვეღარ მივისა დავითი ეს ლამაზი ახლოვანი კაცი მას წინა და აფთიაქთა შემოდა გაზეც კითხულობდა ხლაკი აქ არის შავი ლაბრადორის ხეში აზალი გაფშემოვლებული. მე თვითონ ქალბატონი იანგაროზაც აგზავნებულა საკომისიოს დირექტორის მშვენიერი აღარ ჩაივლის მისითები მარაოსობრე მაგის კიდეს ის შევადარდა მაგრამ უსასრულო ხარებით მოასვენებ ხოლმე ჩვენს ახლობელს ნათესავს და ქეს მიუგეშებ ამაზე ადგილი შეურჩიეთ სამგავრო ამასვენებას. ჩვენ სხომ არ მოვალ, როცა იქნება. მეგობრებო, არის
რაღაც ისეთი, რაც ყოველმა ჩვენთაგან მაგის სიმბე შეცადაზე. იცის. მაგრამ ცდილობს არ იფიქროს ამას. ეს მარადიული ჭეშმარიტება და მასთან ერთად გარდა. ამ ქვეყნიან წესები. იცოლებენ. ჩვენში რჩებიან მანამდე სანამ მათში საბოლოოდ არ დაიწება და ფერფლად არ იქცევა ყველივე მციება. მანამდე მათი სულები რჩებიან. შეიძლება შეაწუხოს კიდე თქვენი ცნობები, მაგრამ დედა და შვილი, ცოლი და ქმარი, სიმდიდრე და სიღატაკე, ყველაფერი, რასაც ჩვენთვის ასეთი მნიშვნელობა აქვს, ამ კარგავს და შინავს. ალბათობენი ანჯაროზა, რა რჩება ადამიანისაგან, როდესაც იგი კარგავს მეხსიერებასა და გრძნობებს? სოცლები ძურებიან ჩვენში. ჯაო, მოასვენებენ უკვე? შობიარობას გადახმაო. როგორმე უშველეს? ნინო, მე დავეს ვინ მოყავ? ალბათ ისეთ ქალახი იქნებოდა. მე თავით გარდაიცვალა ნესთან. მეორე მშობია როგორც და ხორა საშინელია სიცოცხლე. Thank you.
ჩემმა წელმა განა. Ну и тяну вас. Я не знаю, что вы хотите, а там и вас у вас.
რომ შეიძლება ერთი წელი თავიდან გავატარო ჩვენ? სოგმა სადა უკან დაბრუნება. მაგრამ მე ინანა და არქნა ეს მისთან. შენ რომ გონია ისე არქნება, ყველაფერი სხვანაირად მოხდება, დამწუნარი. დამშვი. დაბრუნება მარტო ამიტომ არ ვირს. აი დაბოს ჩვენთან ერთმანეთს. და მიხვდები რომ სახლის ყოველი წვრილმანი არაფერი და გრჩება მხოლოდ თითი მომავალს. მოითმინე ჩემო კარგო დაწნარდი და ყველაფერს დაეკი. შემდეგი გუნდება არაჩი სიცოცხლე შექმნა და ერთუნარ ყოველივე ამას უყურებ. მერე რა? შეგეძლო და ის სხვა სიცოცხლეებმა შეჭიროდით. სიცოცხლის გარდა არაფერი მეტი მე არაფერი გამეჩინეს. ეს ყველაფერი უაზრობა არის. ეს ყველაფერი უჭი. მე მითა დავწუნდე ამაში. ამიტომ ყველაზე ბედნიერ დღეს ავირჩე. აი არიშვი. ასე ჩეულებრივი დღე მაინც არიჩი, მაგრამ ევრას მინახავ. ჩეულებს. შენ რომელიმე დაბადების დღეს ავირჩე. სანამ გავთხოვდები. ანდა ფიჭი მეღოლე. მე ვირჩევ დღეს, როდესაც 11 წლის გავხდი. ეს შენი დაბადების დღე. რა ქვს ეს? დილა, საღამო, ანიფებ შუადღე. ტელეგრამს. შენ დავიწყოთ გარიჟაში. ხსოვს? ენ სამიტრეთო. დილით როგორც იქნა ჩადგა, კარი და დაიწყეს საფურავებიდან თოვის ჩადგა. ისფერია მოხუცი შაბათს თქვენი ეს უბე შვილიშვილი სათამაშო მიჭვით რომ ცდილობს კიდეები და თოვლის ჩამოს ისფერი ბულის დროებით ძაღლებით ბულის სულსუნის ისფერია ვორთხლი ცხერს რომ ზურგზე ასდის ნელადგება თეთრი თეთრი სამფრი განახლებული ჩურმი ნაზი ჩემი მამია. ეხლა. როგორ დაუკავია? რუკა მოხიარა საბაკი. დიდი ერთი ტიტულაში. ბაბუკის ძაღი რომ ერთხას გათავის ფსის ფუჭი. აი რა მოთიარე. ალამაზია სანამ პოლიკლინიკას მიუშენებს რა კარგია. შეძა თერთად პარტელ მაგანდო. ხო ჩემი ქალაქია. ბავშვებისაც რომ მინახავს. მე შეიძლება კიდე მიყვებოდა ბაქტერ ვიღობო. ჯახსონ ჩავატარებით, კაცო. კიდე ჩვენები თუ სახლში არია. როგორ არა და ახლა ჩამოვაკროთ სამზარეულოში და საუზრეს მომიწა. мама. мама ხარ გასწოს მიიღებაში. შეიძლება მიიღა. ისი გასაკარ, ისი გახოთ და არია. ისიკა, ისიკა, ისიკა რომ მემალები, აბა ხელში რა გიკავია? მოწუბილებული ვარ, შაბათის მასკები ფული, ფეილი, კარაკი. მოძრო რომ ხარ იმოს, პურსის მაინდა და ეს გრაფიკები დაგტებია როგორც. ე, ვარდა! ვარდა! წაიყარე ეს ბავშვი საჩი, ისიკა საჩი რომ იყო, დაწიკი ცხენ ჩაიდეთ ეს ტრეკო ტიტანი, ცხენ ჩაიდეთ ეს ტრეკო ტიტანი. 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 -7 градус тут ჩვენ აცალსუსი და ფრენ მაგრები გაჩნდები და ფრენ მაგრები გაჩნდები ჩვენ ახალ კაშნე
დავი ალფას ხორბა პურის პირ ფუშემო იტანა. კი, უამრავი პური, კარაკი პირი, ორგამული გიტარები. შეშა? კი, უამრავი, უამრავი. აბა სიცივეს და ჯობია. ქეთო. მოერეთ გაგოთ მომიდა
ვარსკვლავებიც გამიჩნდა. ეგა გამეგდო თქვენთვის ხო? ეხლა ხომ აი რა სიმში. რომასავით დაიხარულიც არის. დაიგო რომ სისულელი ეს ის ბატონო არჩი დასაც თქვენ გამიცია მაგრამ არასდროს ისტა შეკეთებინ ვარცხლავს მე დავრა აი ერთიც გამოჩნდა დაიძრა და გაუყვაჩროულ გზას. ჯერჯერობით ადამიანები იმას ის არიან, რომ დედამიწის გარდა სიცოცხლე არც არ არსებობს. სხვაგან თურმე ნახშირი, ცარცი და ცეცხლი ყოფილა. ხოლო ჩვენი პლანეტა ცდილობს როგორმე გადაიკეთოს და ხარჯავს ამისათვის კოლოსალურ ენერგიას, იბრძვის, იღწვის, ხელავს. ღამითაც ამიტომ არ ზრდავთ ადამიანებს. ლოგიში წვანან და ფიქრობენ ამაზე. რვას ათი წუთია კიდე. აბა, ამებში დავისაბაბე. Thank you.